ცოტათი განსხვავებული დამოკიდებულება აქვთ ეკლესიის მიმართ. ამ ეკლესიის წევრები და მონაწილეები იმიტომ ართ ამ ყველაფრისა, რომ იქაური მოქალაქეობა მივიღოთ. Ქოს ჩარჩა ეკლესია ძველ დროში და ვერ განვითარდა. ქრისტე გუშინ წინ და ხვალ და ზეგ იგივე არის, არასდროს არ იცვლება. Და იცით რა ადილად მიაჩნიათ მერე ეკლესია, ვიდრე რაღაცა სულიერი ცხონების გზად. Tu, შვილს ელაპარაკები ღმერთზე და არ ესმის, ჯობია ღმერთს ელაპარაკო შვილზე.